მოგესალმებით, ვიწყებთ საინფორმაციო გამოშვებას გურიის ახალ ამბებს მე გიორგი დოლიძე გაგაცნობთ. ოზურგეთის საკრებულოს ბიუროს რიგარეშე სხდომა გაიმართა. სხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული ორი საკითხი განიხილეს. საკრებულოს ბიუროს სხდომაზე მერიის მიერ ინიცირებული სამართლებრივი აქტის პროექტის, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიის თანამდებობის პირთა და სხვა მოსამსახურეთა თანამდებობრივი სარგოების ოდენობის განსაზღვრის შესახებ იმსჯელეს. უფრო კონკრეტულად ხსენებულ ნუსხაში ცვლილება და დამატება შევიდა. შეიქმნა დაბა გომისთვის დასახლება. შესაბამისად, ტერიტორიაზე მერის წარმომადგენელი და წარმომადგენლის ორი თანაშემწე ინიშნება. სასტატო ნუსხაში წარმოადგენილი იქნა საკრებულოში მერის ინიციატივით ცვლილება ითვალისწინებს, როგორც მოიხსენება, მთავრობის განკარგულებით შეიქმნა დაბაგომისთვის დასახლება, შეიქმნა ადმინისტრაციული ერთეული და ადმინისტრაციული ერთეულში მერის წარმომადგენელი და მერის წარმომადგენლის თანაშემწის ორი ერთეულის საშინო თანამდებობებს ითვალისწინებს წარმოადგენელი პროექტი. ბიუროზე ასევე იმსჯელეს 2020-2021 წლებში საქართველოს რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ჩასატარებელ და დასაფინანსებელ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. საუბარია სოფლად თუ ქალაქად შიდა გზების მოწესრიგებაზე. მაკვანეთი, მელიქედური, ნატანები, გურიანთა, ნასაკირალი და კონჭკათი. აღნიშნულ სოფლებში გარკვეულ უბნებზე გზები მოწესრიგდება. ასევე ქალაქ ოზურგეთში ბესიკის პირველი შესახვევი, ჯანაშიეს და დიუნანის ქუჩების რეაბილიტაციაა დაგეგმილი. თუმცა როგორც მერის მოადგილე გვეუბნება, ეს არასრული ჩამონათვალია იმ პროექტებისა, რომელსაც აღმასრულებელი ორგანო ამზადებს. მუნიციპალიტეტის მასშტაბით აქტიურად მიმდინარეობს შიდაგზების სრული რეაბილიტაცია. ამ ეტაპზე წარმოდგენილი გვაქვს როგორც სოფლებში, ასევე ქალაქში შიდაგზების სრული რეაბილიტაცია, რომელიც გეგმავთ 2021 წლისთვის განხორციელებას. შემოვიტანეთ საკრებულოზე საკითხი მოსაწონებლად, წარუდგინეთ დეპუტატებს, იმსჯელებენ და შემდეგ მიიღებენ შესაბამის გადაწყვეტილებას. დაახლოებით ამ ეტაპისთვის 3 მილიონ ნახევრამდე პროექტები უკვე მზად გვაქვს, ასევე იმ ქუჩების, რომლებიც დარჩენილია და რეაბილიტაციას ესაჭიროება, დავალებული გვაქვს საპროექტო ორგანიზაციისათვის და იმათზეც მიმდინარეობს ხარშაღწვის მომზადება და უახლოეს პერიოდში ისიც საკრებულოს მიეწოდება. არა, ეს არის ამ ეტაპისთვის რომელი პროექტებიც მზად იყო, უბრალოდ წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ თუ კიდე ფინანსების საშუალება იქნება, ან იქნება გამოინახოს ეკონომიების ხარჯზე, ან რაღაც ხარჯზე, რომ მზად ვიყოთ და შეთანხმებული იყოს როგორც საკრებულოსთან, ასე მერიასთან. საკრებულოს რიგარეშე სხდომა 15 ივლისს 11 საათზე გაიმართება. ეხლა ეთერს ჩემს კოლეგას თამთა დოლიძეს უთმობ, რომელიც ტრადიციულად სტუმართან ერთად შემოგვიერთდება. თამთა, მოგესალმები და გისმენთ. საღამომშვიდობისა, გიორგი, საღამომშვიდობისა მაყურებელს. COVID-19 პანდემია ტრადიციულად შეეხო ყველა სფეროს ქვეყნის მასშტაბით, მათ შორის შეეხო საბიბლიოთეკო საქმიანობასაც. დახურული იყო მთელი ამ ხნის მანძილზე ოზურგეთის ცენტრალური ბიბლიოთეკა, თუმცა რა ვითარებაა დღეს, რა ფორმით შეუძლიათ მომხმარებლებს სარგებლობა და ბიბლიოთეკის სტუმრებს წიგნებით და რა გეგმები აქვთ ოზურგეთის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში, ამასთან დაკავშირებით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ისაუბრებს. ჩვენს ეთერში დღეს არის ქალბატონი ლიკა ბაქანიძე, ოზურგეთის ცენტრალური ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ქალბატონ ლიკა, დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენს ეთერში ხართ. მოგესალმებით, პირიქით ძალიან დიდი მადლობა რომ ჩავხვდეთ ეთერში და საშუალება გვექნება ჩვენს მკითხველებს და ჩვენს გულშემატკივრებს ვესაუბროთ იმ პროცესებზე, რაც გავიარეთ დღემდე და რაც მომავალში უნდა გააკეთოს ცენტრალურმა ბიბლიოთეკამ იმისათვის, რომ ჩვენი საუკეთესო მკითხველები და ჩვენი გულშემატკივრები არ დავკარგოთ და ისევე გავაგრძელოთ ურთიერთობა. კი ბატონო. ქალბატონ ლიკა, რა ხდებოდა მთელი ამ ხნის მანძილზე? საინტერესო არის მაყურებლისთვის. COVID-19-ის აი პიკის პერიოდში, მაშინ როცა დახურული იყო თითქმის ყველა დაწესებულება, აი თქვენ რა პრობლემები შეგექმნათ და საქმიანობით აი რა პრინციპზე გადახვედით იმ პერიოდში? ესე იგი დავიწყებ ცოტა ადრიდან, იმ პერიოდიდან, როდესაც COVID-19-ის შესახებ დაიწყო პირველად საუბრები ჩვენს ქვეყანაში. თავდაპირველად ბიბლიოთეკაში ჩავატარეთ დეზინფექცია სრულიად მთელი შენობის და ვაგრძელებდით პარალელურად მუშაობას და გვეგონა რომ მუშაობა გაგრძელდებოდა ამის შემდეგ. დეზინფექცია ჩავატარეთ პირველ სართულზე, სამკითხველო დარბაზში, რა თქმა უნდა, ყველა ინვენტარი დეზინფიცირებული იქნა, ასევე საცავებში, კაბინეტებში და ასე შემდეგ. თანამშრომლები გადავიყვანეთ გრაფიკით
თითოეული დღის განმავლობაში ერთი აბონემენტის, ერთი დარბაზის და ერთი საბავშვო განყოფილების თანამშრომელი დადიოდა სამსახურში. ასე გაგრძელდა 2 კვირის განმავლობაში, მაგრამ 2 კვირის შემდეგ, როდესაც ვითარება ზოგადად მთელს ქვეყანაში გამწვავდა და каранტინი გამოცხადდა საყოველთაოდ, ჩვენც რა თქმა უნდა, გადავედით каранტინის რეჟიმში და ბიბლიოთეკა ასე ვთქვათ დავხურეთ. თანამშრომლები გადავიდნენ დისტანციურ რეჟიმში. ჩვენს შემთხვევაში დისტანციური მუშაობა გამოიხატება იმაში, რომ ძირითადად მუშაობდით იმ მკითხველებთან, რომლებსაც წლების განმავლობაში დაგვიანებული წიგნები ჰქონდათ, დაუბრუნებელი წიგნები, ასე ვთქვათ, დიდი ხნის განმავლობაში ტელეფონის საშუალებით ვეხმიანებით. დღესაც მიმდინარეობს ეს მუშაობა. ასევე გაფრთხილებებს ვაძლევდით მკითხველებს წიგნების მოტანასთან დაკავშირებით, ასევე ინფორმაციას ვაძლევდით მკითხველებს ახალი წიგნების თაობაზე. დასაწყისში, სანამ უფრო გართულდებოდა სიტუაცია, ჩვენ სტუდენტებთან მქონდა ურთიერთობა, რომლებიც ჩამოსულები იყვნენ თბილისიდან და ამ სტუდენტებს ჩვენ მოუწყვეთ კუთხე კომპიუტერებთან ონლაინ ლექციების მოსასმენად და რამდენიმე სტუდენტმა ისარგებლა ამ სერვისით. თუმცა ეს დიდხანს ვერ გავაგრძელეთ ხსენებული მიზეზის გამო. ასევე დავეხმარეთ რთულ პერიოდში ბავშვებს, რომლებიც ონლაინ გაკვეთილებში იყვნენ ჩართული, ჩვენი უფასო ინტერნეტისა და Wi-Fi-ის საშუალებით ყველას შეეძლო ესარგებლა როგორც ჩვენ მკითხველებს, ისე ბიბლიოთეკის გარშემო მცხოვრებ ადამიანებს. თვითონ ჩვენ ბიბლიოთეკის თანამშრომლები ასევე Wi-Fi-ის საშუალებით ვეხმარებოდით მეზობლის ბავშვებს, სტუდენტებს და ასე შემდეგ, ისე რომ ჩვენ ინტენსიური მუშაობა ფაქტიურად არ შეგვიწყვეტია. თანდათან რომ გართულდა სიტუაცია, ძალიან დიდი მოთხოვნა იყო თამთა, განსაკუთრებით აბიტურიენტების მხრიდან სახელმძღვანელოებზე, სტუდენტების მხრიდან ასევე სახელმძღვანელოებზე და ამიტომ ჩვენმა თანამშრომლებმა გადაწყვიტეს წინ დამტარებლობით მომსახურებდნენ ამ მკითხველებს. ჩვენთან ადრე იყო მკითხველთა მომსახურების ეს ფორმა, როდესაც წიგნები მიგვყვნდა სახლში. წელს ცოტა უფრო სიფრთხილით მოვეკიდეთ ამ საკითხს, რა თქმა უნდა, ყველა რეგულაციების გათვალისწინებით, ხელთათმანებით, პირბადებით და ასე შემდეგ, ჩანთებით აღჭურჭურვილი ჩვენი ბიბლიოთეკის თანამშრომლები სახლში მიჰქონდათ წიგნები მკითხველებისათვის. ასევე პატარებისათვის მოვაწყვეთ ღია სამკითხველო, სადაც საბავშვო ბიბლიოთეკის თანამშრომელს რეგულარულად მიაქვს წიგნები. აი განსაკუთრებით აქტიური არის არქივის მიმდებარე ტერიტორიის ბაღი გამოვიყენეთ ამისათვის და პატარები განაგრძობენ კითხვას. ასევე ვემზადებით ონლაინ ბავშვთა ნახატების გამოფენისათვის, გვინდა ჩავატაროთ ასევე პოეზიის კონკურსი ბავშვებისათვის. გეგმებზე ცოტა ხანში ვისაუბროთ. საინტერესო ახლა რა ვითარება აქ ალბათ ლიკა, აქ თუ არა მკითხველებს შესაძლებლობა რომ ისარგებლონ ბიბლიოთეკით და კონკრეტულად რა რეგულაციები მოქმედებს თქვენთან, აი რა ფორმით შეიძლება მოვიდეს მკითხველი, როგორ უნდა იყოს დავშად მომზადებული, თქვენ როგორ ხვდებით, ფორმა ამ ყველაფრის როგორი არის? ესე იგი, რეგულაციები საერთოდ დაწესებულებებთან დაკავშირებით თანდათან მიმდინარეობს პერიოდულად, მაგრამ კერძოდ ბიბლიოთეკებთან დაკავშირებით ახალი რეგულაციები ჯერჯერობით დაზუსტებული რეგულაციები უпростоრად არ მიგვიღია, ამიტომ იმ მდგომარეობის გათვალისწინებით, რაც დღეს არის, ჩვენ მაინც ნაწილობრივ ვცდილობთ რომ მოვემსახუროთ მკითხველებს. ამისათვის შევიძინეთ ყველა ეს სადეზინფექციო საშუალება, თერმომეტრი, დეზობარიერი, პირბადეები, ხელთათმანები, თხევადი საპონი და ასე შემდეგ, რომელიც საჭირო არის იმისათვის, რომ ჩვენ მკითხველები მივიღოთ, თუმცა ეს მთლიანად ბიბლიოთეკის გაღებას არ ნიშნავს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ გამოვიყვანთ რამდენიმე თანამშრომელს, რომელიც მკითხველს მოემსახურება, რომელიც იმუშავებს ელექტრონულ კატალოგიზაციაზე, რომელიც იმუშავებს წიგნების დამუშავებაზე და რაც შეეხება აბონემენტისა და სამკითხველო დარბაზის მთლიანად გახსნას, ჯერჯერობით ეს არ იგეგმება. ჩვენ კავშირი გვაქვს ჩვენს კოლეგებთან, ეროვნულ ბიბლიოთეკასთან და ისინიც ყველანი ერთობლივად ველოდებით ამ რეგულაციებს. ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში აქტიურად ვართ ჩართული იმ ონლაინ ფორუმებში, რომელიც ჩაატარა ეროვნულმა ბიბლიოთეკამ, ჩვენი ბიბლიოთეკების მუშაობაზე პანდემიის პირობებში, ტექნიკური საკითხები, როგორ უნდა იქნას მოგვარებული წიგნების მიღებასთან და გაცემასთან დაკავშირებით ამ თემებზე. ასევე ონლაინ ფორუმში ჩავერთეთ ბატონი გიორგი კეკელიძის მიერ მომზადებულ ღონისძიებაში,
ნინო ხარატიშვილი გახლავთ ახალგაზრდა ქართველი მწერალი, რომელიც გერმანიაში მოღვაწეობს. მასთან მქონდა ონლაინ შეხვედრა და ძალიან კარგი ღონისძიება გამოვიდა, ევროინტეგრაციის საკითხებზეც იყო საუბარი და მოკლედ გეგმავთ სიახლეებს, რომლებიც სავარაუდოდ ნაწილობრივ ისევ დისტანციურად გაგრძელდება, თუმცა ჩვენ ვცდილობთ, აი მაგალითად დღეს თანამშრომელი იყო ბიბლიოთეკაში შემთხვევით მოსული და 4 მკითხველი მივიღეთ. ძირითადად ჩვენი ფუნქცია ამ წუთში არის დაბრუნებული წიგნების მიღება, რომლებიც მოთავსდება ცალკე ხო, ეს საინტერესო ძალიან, რომ წიგნი ცოტა ისეთი თემაა, ფიზიკურად ეხება ძალიან ბევრი ადამიანი და აი მის დამუშავებასთან დაკავშირებით ჯერ კონკრეტული მითითებები და გაიდლაინები არ მოგვსვლიათ, ხო? ჯერჯერობით კონკრეტული მითითებები მთავრობისგან არ მიგვიღია, თუმცა არის საბიბლიოთეკო ასოციაცია IFLA, რომელმაც გამოაქვეყნა რეკომენდაციები. მე გადავავლე თვალი რა თქმა უნდა და გავითვალისწინე სულ სხვადასხვა ქვეყანაში, სულ სხვადასხვანაირი რეკომენდაციები არის ამ თემასთან დაკავშირებით. მაგალითად, გერმანიაში თვლიან, რომ დაბრუნებული წიგნები 72 საათის განმავლობაში ფონდში არ უნდა ჩაიდოს, ავსტრიაში მაგალითად თვლიან, რომ 24 საათის განმავლობაში არ უნდა ჩაიდოს და სხვადასხვა ქვეყანაში არის სხვადასხვა რეგულაციები. ყოველ შემთხვევაში ჩვენც ვითვალისწინებთ ამას და სავარაუდოდ 2 კვირის განმავლობაში, ან თუნდაც 1 თვის განმავლობაში დაბრუნებული წიგნი შემდეგ მკითხვაზე აღარ გაიცემა. რაც შეეხება თვითონ ჩვენი წიგნების გაცემას, რომელიც ყველაზე დიდია, იმიტომ რომ გერმანიაში თუ 72 საათია, ჩვენთან მთელი 1 თვე დავიზღვევთ თავს, ასე გამოდის, ხო? ხო, ჩვენ 2 კვირა. 2 კვირა ბოდიში, კი ბატონო. ვფიქრობთ 2 კვირა, დიახ, 2 კვირა. რაც შეეხება ჩვენი წიგნების, თვითონ წიგნების, რომლებიც იყო ბიბლიოთეკაში აქამდე გაცემა საფრთხის შემცველი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ როგორც მოგახსენეთ, თავიდანვე ჩავატარეთ დეზინფექცია ფონდში, საცავებში და ასე შემდეგ და ჩვენი წიგნები ამ წუთში საფრთხის შემცველი არ არის, მაგრამ დაბრუნებულ წიგნებზე ვახორციელებთ ამ რეკომენდაციას, რომ გარკვეული დროის განმავლობაში ახალ მკითხველზე არ გაიცეს, სანამ არ გავა ის დრო, რომელიც არის რეკომენდაციების მიხედვით დაწესებული. კი ბატონო, და სამომავლო გეგმებს თქვენ ნაწილობრივ შეეხეთ, მაგრამ მაინც მინდა გკითხოთ, ზოგადად თუნდაც ამ პანდემიის გათვალისწინებით და ზოგადად სამომავლოდ როგორი არის თქვენი აი განვითარების სტრატეგია, გეგმები, ვიცი რომ როგორც ყოველთვის ძალიან ბევრი საინტერესო ხედვა გაქვთ ხოლმე რიგ საკითხებთან დაკავშირებით, რაც ეხება სამომავლო გეგმებს და საინტერესოა ასევე ელექტრონული პლატფორმის საკითხები, ამ ხრით თქვენ ყოველთვის მუშაობთ, თუმცა ბოლო პერიოდია, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად დიდი აქტუალურობა შეიძინა ონლაინ მომსახურებამ, ონლაინ პლატფორმებმა და ელექტრონულმა სისტემამ ზოგადად გამომდინარე COVID-19-ისგან. დიახ, ჩვენ გვაქვს ელექტრონული სერვისებთან წვდომა. აი მაგალითად გქონდა რამდენიმე მკითხველისგან გქონდა მოთხოვნა ელექტრონულ წიგნებთან დაკავშირებით, რომლებიც არის მაგალითად ეროვნულ ბიბლიოთეკაში ან სამეცნიერო ბიბლიოთეკაში და ჩვენ მოვემსახურეთ მკითხველს სამეცნიერო ბიბლიოთეკის ონლაინ პლატფორმის გამოყენებით და ელექტრონული სერვისებით. რაც შეეხება ჩვენთან, ну როგორც თქვენც აღნიშნეთ, მიმდინარეობს აქტიურად და აი თითქმის დასასრულს უახლოვდებით. ბევრი აღარ დაგვრჩა ამ ელექტრონული კატალოგიზაციის საკითხებზე, რომლის საშუალებითაც მკითხველს საშუალება აქვს გაიგოს მისთვის საჭირო წიგნი არის თუ არა ბიბლიოთეკაში. ასევე ჩვენ ვფიქრობთ, ტრადიციულად ვატარებდით პოეზიის საღამოს, რომელსაც ერქვა ლიხსაქეთა პოეზია, სადაც დასავლეთ საქართველოსთან ყველა რეგიონიდან აჭარა, გურია, იმერეთი, სამეგრელო ჩართული იყვნენ პოეტები, ახალგაზრდა პოეტებზე ჰქონდა აქცენტი მაშინაც გაკეთებული და ვფიქრობთ, რომ ონლაინ ეს ღონისძიებაც გავაკეთოთ უახლოეს მომავალში. ამ ღონისძიების ჩატარებას. ასევე განსაკუთრებულად მინდა აღვნიშნო, რომ გვინდა დავეხმაროთ სტუდენტებს, საუბარი არის, რომ შეიძლება გაგრძელდეს სტუდენტებისა და მოსწავლეებისათვის ონლაინ სწავლება. რა თქმა უნდა, ჩვენ ალბათ გვექნება საშუალება, რომ რამდენიმე კომპიუტერის საშუალებით, რამდენიმე სტუდენტმა ერთდროულად მოისმინოს თავიანთი ინსტიტუტში მიმდინარე ლექციები. სკოლის ბავშვებსაც, აბიტურიენტებსაც ყველანაირად ვეცდებით, რომ დავეხმაროთ. ახალი წიგნების მიღებას ვგეგმავთ უახლოეს ხანში, ეს წიგნები დამუშავდება ელექტრონულადაც გადაეცემა შესაბამის გამყოფილებას და მკითხველებს რა თქმა უნდა მივაწვდით ინფორმაციას ასევე ონლაინ და ვეცდებით რომ ისევე ან დამტარებლობით ან რაღაც საშუალება გამოინახოს რომ მკითხველი არ დარჩეს წიგნის გარეშე. მით უმეტეს ახლა ზაფხული არის, მოთხოვნა წიგნებზე ყოველთვის ამ დროს ძალიან დიდი იყო, ბავშვები ჩამოდიოდნენ დასასვენებლად, სტუდენტები ჩამოდიოდნენ და ყოველთვის გვყავდა ჩვენ ამ დროს მკითხველთა მომრავლებული კონტინგენტი და
წელსაც ვეცდებით რომ გავუმკლავდეთ როგორმე ოღონდაც წიგნი არ დაივიწყონ ახალგაზრდებმა და ბავშვებმა. ეხლა მინდა ერთი რამე თამთა რომ ჩვენი ბიბლიოთეკა აქტიურად არის ჩართული მუნიციპალიტეტში მიმდინარე პროექტში, იყავი თანამმართველი, მთლიანად ამ პროექტის საორგანიზაციო საკითხები, განაცხადების მიღება, დამუშავება და გადაგზავნა, თვითეული ადამიანის დარეგისტრირება და ყველაფერი შეხვედრების ორგანიზება, აი ეხლაც შეხვედრები გვაქვს მეორე სართულზე, ამ შეხვედრების ორგანიზება, ყველაფერი საკითხები წყდება ბიბლიოთეკაში და ჩვენ კონსულტაციებსაც უწევთ საპროექტო განაცხადების ავტორებს და ასე შემდეგ და ესეც ერთ-ერთი ძალიან დიდი დავალება მე ვფიქრობ. ძალიან ნამდვილად. ნამდვილად კარგად გამართვის თავი წელს ჩვენთვის ეს უცხო იყო, მაგრამ მომავალში სავარაუდოდ უფრო უკეთესად გაკეთდება ყველაფერი. ისე რომ ვფიქრობთ, რომ არ ჩამოვრჩეთ მაინც დროს და ეს პერიოდი მაინც უნდა გამოვიყენოთ რაღაცნაირად, რომ არ შეგვექმნას პრობლემა მკითხველებთან, არ დავკარგოთ მკითხველები. ერთი რამე მინდა გითხრათ კიდევ, მე ყოველდღურად ვეხმიანებით ჩემს კოლეგებს და აი მაგალითად სამაგალითოდ ვიტყვი, რომ აჭარის ბათუმის ბიბლიოთეკაში აღმოჩნდა ოზურგეთელი მკითხველები, რომლებსაც დაგვიანებული ჰქონდათ წიგნები და მე დავეხმარი ამ ბიბლიოთეკას ამოვიღე ეს წიგნები და გადავეცით ასეთ რაღაცებზეც მუშაობს და ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი იყავით. გისურვებთ წარმატებას და რაც თავია ძალიან ბევრ მკითხველს და მზარდ რაოდენობას მკითხველების ბიბლიოთეკაში. ძალიან დიდი მადლობა და შენც ჩვენი ძირძველი უძველესი მკითხველი ხარ და უნდა გააგრძელო შენს მომავალთან ერთად ჩვენთან. აუცილებლად დიდი მადლობა. მაყურებელს შევხსენებ, რომ ჩვენი ეთერის სტუმარი გახლდათ ქალბატონი ლიკა ბაქანიძე, ოზურგეთის ცენტრალური ბიბლიოთეკის დირექტორი. მადლობა თამთა, გთავაზობთ თბილისის სტუდიის მიერ მოწოდებულ მასალას. მაქსიმუმ 2 მგზავრი პირბადე ღია ფანჯრები კორონავირუსის პანდემიის დროს ტაქსებს მუშაობა ახალი რეგულაციების დაცვით უწევთ. COVID-19-ის პრევენციისთვის დაწესებული შეზღუდვების ნაწილი მისაღებია ტაქსის მძღოლებისთვის, თუმცა მგზავრთა რაოდენობრივი შეზღუდვა მათთვის გაუგებარია. ერთ ავტომობილში 3 ადამიანის გადაყვანაზე დაწესებული შეზღუდვა საგანგებო მდგომარეობის დროს ამოქმედდა. რეგულაცია 23 მაისიდან ყველა ტრანსპორტისთვის გაუქმდა გარდა ტაქსებისა. წესის მხოლოდ ტაქსებისთვის დატოვება უსამართლოდ მიაჩნიათ თავად ტაქსების მძღოლებს. ისინი ამბობენ, რომ ასეთ პირობებში ფინანსურ ზარალს განიცდიან. შეიძლება 3 კლიენტი თელ დღეს წაიყვანო. და ისიც თუ 3 არიან და 4 არიან ვერ ჩავსვამ. ჯერ ისე მოგვიღობოლო ამ პანდემიამ 2 თვე და 10 დღეს სახში ვეგდე და ახლა კიდე 2 კაც ჩააჯინე მეტი არა ვიცი. შეცვლილია ეს რა, თუ სხვაგან შეიძლება ჩვენთანაც რო შეიძლებოდეს. მე ჩემი აზრი ესაა. არასწორია ახლა საშუალო წირო ადამიანი დავისარა რა დასავდება. მარშრუტებში 20 კაცის ერთმანეთს გვერდზე და ტაქსიბრა დააშავა. გზავრიც ხო ცუდი, აი დაუშვათ 3 არიან, 4 არიან, ხო 2 მანქანით თუნ წავიდეს მაშინა რა. ხომეთ ხარც ეწევა. რა აზრია ახლა? 2 უკან მიჯდება თუ წინაც იჯდება რაღაც ხო? ახლა ვისაც უნდა იხდეს, ვისაც არა და მიდიან, ზოგი 2 ტაქსი ჭერს, მაგრამ ისინი უფრო ზარალობენ. მთავრობის დადგენილების თანახმად კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით მგზავრს არ აქვს მძღოლის გვერდით ჯდომის უფლება. ტრანსპორტში ნებადართულია მაქსიმუმ 2 მგზავრის მოთავსება მხოლოდ უკანა სავარძელზე ერთმანეთთან დისტანციით. ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი ამბობს, რომ მსგავსი რეგულაცია საერთაშორისო პრაქტიკას ეფუძნება, თუმცა საქართველოში არსებული ეპიციტუაცია მისი გადახედვის შესაძლებლობას იძლევა. რამდენად კორონავირუსის პრევენციას ეს ნამდვილად აკეთებს, ეს ძნელი საქმეა, მაგრამ მე თქმა მინდა რომ ძალიან ბევრი ქვეყანა იგივე წესს ახორციელებს. თუმცა ჩვენ თუ ვთქვათ არ ჩავთვლით ბოლო 2 დღეს ოდნავ მომატებას, ძირითადად ძალიან დაბალი ციფრები გვაქვს, როგორც აღახანია 2-3 შემთხვევა იყო სულ და თუნდაც ახლანდელი როადასრა შემთხვევა ძირითადად ყველა არის შემოტანილი და ქვეყნში გადაცემა არ გვაქვს. ალბათ უკვე შეიძლება თუ ასე გაგრძელდა ეპიციტუაცია ფიქრი ამ წესის შეცვლაზე და ჩვეულებრივ სტანდარტულ რეჟიმზე ტაქსების გადაყვანაზე, იმიტომ რომ ამ შეზღუდვას მაინც უკვე თითქოს დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს. პანდემიის პირობებში მანქანების რეექსპორტი განწირულია, აღნიშნავს გიორგი ვაშაძე. გადავადდეს მანქანების განბაჟების დრო 31 დეკემბრამდე. გადავადება გავრცელდეს იმ მანქანებზეც, რომლებიც შემოვიდა 1 მაისის შემდეგ და დაიწყოს მუშაობა იმ ქვეყნებთან, საიდანაც ძირითადად ჩამოდიოდნენ მანქანების მყიდველები. ასეთია პარტია ახალი საქართველოს თავმჯდომარის მოთხოვნები. მიეცით ავტომობილის ყიდვისთვის შემოსულ ადამიანს ეგრეთ წოდებული COVID პასპორტი
რომ უსაფრთხოება იყოს დაცული ჯანმრთელობის კუთხით ქვეყნის ეპიდუსაფრთხოება და შემოვიდნენ ეს ადამიანები და შეძლონ მანქანების და ავტომობილების შეძენა ქვეყანაში. ეს არის ერთადერთი გზა, რითაც ჩვენ შეგვიძლია უშუალოდ და რამენაირად დავეხმაროთ ეკონომიკის იმ მიმართულებას, რომელიც უზარმაზარ შემოსავალს ტოვებდა ქვეყანაში და რომელიც ფაქტობრივად ტურიზმის სექტორის შემდეგ იყო ძირითადი შემოსავლის წყარო დღეს საქართველოში. შესწავლილია თუ არა ეს პრობლემა, იგეგმება თუ არა მანქანების განბაჟების დროის გადაწევა და მიმდინარეობს თუ არა მოლაპარაკებები ქვეყნებთან, საიდანაც ჩამოდიოდნენ ძირითადი მყიდველები საქართველოში. ამ კითხვებით ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს დაუკავშირდით, უწყებიდან პასუხი ამ დრომდე არ მიგვიღია. დღეიდან ღია სივრცეებში დასაშვები გახდა კულტურული ღონისძიებების ჩატარება, არაუმეტეს 200 ადამიანის დასწრება, 2 მეტრიანი დისტანციის უზრუნველყოფა, სანიტარული შესვენებები, სასცენოდ განკუთვნილი აპარატების დეზინფექცია, სასცენო სივრცის ბარიერებით გამოყოფა. ეს რეკომენდაციები აქვს ჟანდაცვის სამინისტროს კულტურული ღონისძიებების ჩატარებისთვის. ამასთანავე საბჭომ დღევანდელ სხდომაზე მიიღო გადაწყვეტილება ნებადართული გახდეს დახურულ სივრცეში რეპეტიციების ჩატარებაც. დღეიდან ნებადართული არის კულტურული ღონისძიებების განხორციელება ღია სივრცეში და საბჭოს დღევანდელი გადაწყვეტილებით ნებადართული ხდება რეპეტიციების განხორციელება დახურულ სივრცეში, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ კულტურული ღონისძიებების განხორციელება მოხდეს ღია სივრცეში. ყველა ღონისძიება უნდა განხორციელდეს ჟანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი პროტოკოლის შესაბამისად, სოციალური დისტანციის დაცვით და ზედაზღვარი თითოეულ ღონისძიებაზე იქნება არაუმეტეს 200 ადამიანისა. COVID-19 რეკომენდაციების დაცვაზე შემოწმებული კვების ობიექტებიდან ყოველი მესამე დაჯარიმდა. ჟანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით შემოწმებული 90 კვების ობიექტიდან 31 დაჯარიმდა. ობიექტებისთვის ჯარიმის ოდენობა 10,000 ლარია. ასევე უწყების ინფორმაციით 10 ივლისის მდგომარეობით ჟანდაცვის სამინისტროში დარეგისტრირებულია 42 ღია დახურული ტიპის აუზი, საუნა და აბანო, 105 სპორტულ-გამაჯანსაღებელი ფიტნეს ცენტრი. მათგან შემოწმებული 64 ფიტნეს ცენტრიდან მოთხოვნები 25-მა დააკმაყოფილა, ხოლო 30 შემოწმებული აუზიდან მუშაობის აღდგენის უფლება 17-მა მოიპოვა. გრძელდება შემოწმების პროცესი, როგორც ფიტნესის, ასევე სასტუმროების მიმართულებით და რომელთა ფუნქციონირება ნებადართულია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შრომის ინსპექციის მხრიდან ისინი მიიღებენ დადებით შეფასებას. დღეის მდგომარეობით 1000 სასტუმროზე არის ნებართვა გაცემული და მათ შეუძლიათ ოპერირება და ასევე რამდენიმე ათეული აუზი და ფიტნეს დარბაზის საქმიანობა არის ნებადართული. კორონავირუსის გამო ქვეყნის მიღმა დარჩენილი საქართველოს მოქალაქეებისთვის დანიშნული სპეცრეისი ვარშავა-თბილისი დღეს შესრულდება. ავიარეისებს ავიაკომპანიები Wizz-Air და MyWay Airlines-ი ასრულებენ. მთავრობის ინფორმაციით, ბილეთის ფასი საქართველოს მოქალაქეებისთვის 200 ევროს არ უნდა აღემატებოდეს. ამ დროისთვის საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციით, ივლისში რეისების შესრულება ბარსელონიდან, რომიდან, პარიზიდან და ათენიდან იგეგმება. ამ ქვეყნებს შორის არ არის გერმანია, რომელიც მიმართულებითაც სტუდენტები რეისების დანიშვნას ითხოვენ. ივლისში შესრულდეს გერმანიის მიმართულების რამოდენიმე რეისი ბილეთის ადეკვატური ღირებულებით. ამ მოთხოვნით სტუდენტებმა ეკონომიკის მინისტრს მიმართეს. როგორც ერთ-ერთი სტუდენტი გვიყვება, მას რამდენიმე თვეა გერმანიიდან სამუშაო მოწვევა უკვე მიღებული აქვს, თუმცა რეისები ამ მიმართულებით ჯერ კიდევ არ არის. შოთა ლელაძის თქმით, სტუდენტები 3 თვის განმავლობაში 3000-დან 4000 ევრომდე თანხას გამოიმუშავებენ, რასაც სწავლის გადასახადში ხარჯავენ. სტუდენტური დასაქმება წარმოადგენს ჩვენთვის სტუდენტებისთვის მნიშვნელოვან შემოსავლის წყაროს. ჩვენ ამით ვახერხებთ გადავიხადოთ ჩვენი სწავლის ფული, დავიკმაყოფილოთ საბაზისო საჭიროებები. ჩვენთვის პრობლემას წარმოადგენს საზღვრის გადაკვეთა. წესით უკვე ივლისის თვეში სტუდენტების უმეტესობა 90% თითქმის უნდა მიდიოდეს გერმანიაში, მაგრამ აგვისტომდე თითქმის არანაირი ინფორმაცია არ არის ფრენების შესახებ. მოწვევები გვაქვს უკვე მიღებული, ჩვენ გვაქვს ხარჯი გაწეული იმისათვის, რომ ეს მოწვევები მიგვეღო. აგენტების დახმარებით დასაქმებლებს დაკავშირებოდით, სტუდენტების ნაწილი გერმანულით ემზადებოდა, ხარჯები გაწეული აქვს სტუდენტებს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ ხარჯების დაფარვაც მოახერხონ სტუდენტებმა. საქართველოში დაბრუნებული მოქალაქეებისთვის კვლავ სავალდებულოა 14 დღიანი საკარანტინო პროცედურის გავლა. ბოლო 24 საათის განმავლობაში ოფიციალური მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის 9 ახალი შემთხვევა დადასტურდა, გამოჯამრთელებულთა რაოდენობა კი არ შეცვლილა. როგორც თბილისის ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორი განმარტავს, 9 შემთხვევა იმპორტირებულია. 9 ახალი დადასტურებული შემთხვევა, ყველა გახლავთ შემოტანილი, არო იმპორტირებული. ყველას დიაგნოსტირება მოხდა საკარანტინო სივრცეში.
ამ 9-დან 5 გახლავთ სატვირთო ავტომანქანის მძღოლი. ოფიციალური ინფორმაციით საქართველოში COVID ცენტრებში 151 პაციენტი მკურნალობს. სტოპ-კოვის მონაცემებით ინფიცირების დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 995-ია, გამოჯამრთელებულთა რაოდენობა 857, გარდაცვლილთა საერთო რიცხვი კი 15. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე ახალი ამბებით ხვალ საღამომდე გემშვიდობებით, მადლობთ ყურადღებისთვის.